გამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და ამას ფეკაბაცი კადე წარმოგიდგენთ. აეკრძალება თუ არა ფარმაცევტულ კომპანიებს, კლინიკებს და სადაზღვეო კომპანიების მართვა? კიდევ ერთი კომენტარი ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან საქმის კურსის კამერასთან კეთდება. სერგეი ინკოს განცხადებით, გადაწყვეტილება ყველა მხარის მსჯელობის საფუძველზე იქნება მიღებული. ინფორმაციისთვის, სააპტეკო ქსელებისთვის კლინიკებისა და სადაზღვეო კომპანიების ფლობის აკრძალვის ინიციატივა საკონსულტაციო კომპანია Global Alliance Consulting-ს ეკუთვნის, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს სამუშაო ჯგუფში შედის. ცოტა ხნის წინ აღნიშნულ საკითხზე კომენტირებისას ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ უწყება შესაბამის კანონპროექტზე მუშაობს და ცვლილებები მოიცავს რამდენიმე ათეულ კომპონენტს. ამ დოკუმენტის წინასწარი მონახაზი რა თქმა უნდა წარედგინება საკანონმდებლო მოვლენას, თუმცა ორგანოს, თუმცა მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ მოსაზრება რომ იმას გაიჟღერა, რომ იყოს მსჯელობა ამ ჯაჭვრთლობაზე, ეგრეთ წოდებულ ვერტიკალურ ინტეგრაციაზე, არ არის ამ კანონპროექტის განუყოფელი და მანდატორული ნაწილი ისევე როგორც ევროკავშირთან ასოცირების. ეს ეთყობა გარკვეულმა ადამიანებმა, ორგანიზაციებმა მკივნეულად აღიქვეს, თუმცა ვარჯუნებ ყველას, რომ ამ და ნებისმიერ სხვა საკითხზე მსჯელობა იქნება ფართო ყველა დაინტერესებული ხალხის ჩართულობა. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დავით სერგეინკოს კომენტარი ვთხოვეთ. უმუშევრობის კომპენსაციას უკავშირდება უმუშევარი ადამიანებისთვის 6 თვის განმავლობაში პენსიის ოდენობის თანხის გადახდის ინიციატივა გაერთიანებულ პროფკავშირებს ეკუთვნის. აღნიშნულთან დაკავშირებით კონსულტაციები მიდიოდა ჯანდაცვის სამინისტროსთან. დავით სერგეინკოს პოზიცია ოპტიმალური და რეალისტური მოდელის შემოღება იყო, თუმცა როგორც დღეს მინისტრმა განგვიმარტა, უმუშევრობისთვის კომპენსაციის დაწესების შესახებ მზაობა დღეს არ არსებობს. შევრობის დახმარება კომპენსაცია მთელ მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი კარგად შესწავლილი გამოცდილება არის. ზოგ ქვეყანას ეს აქვს მიღებული, ზოგს არ აქვს მიღებული და ეს არ არის კავშირში უმშევრობის დონესთან ან ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან. ყველა ქვეყანა იღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მისი განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი იმ ეტაპზე. კონსულტაციები რა თქმა უნდა სულ არის ამაზე, მაგრამ დღეს მზაობა, რომ დღეს ეს გადაწყვეტილება მივიღოთ, არც ერთ მხარეს არ აქვს. ჯანდაცვის მინისტრმა საქმის კურსის კამერასთან კომენტარი გააკეთა კლინიკების მიერ არასწორად მოთხოვნილი თანხების გამო. სერგეინკომ აღნიშნა, რომ წლების განმავლობაში ადგილი ჰქონდა კლინიკების მხრიდან თანხების არასწორად მოთხოვნას, რა დავებიც ხშირად სასამართლოში გადადიოდა. ჯამში საუბარია 8 მილიონ ლარზე, როგორც ცოტა ხნის წინ დავით სერგეინკომ განმარტა. მარტიდან ძალაში შევიდა ცვლილებები, რომლის მიხედვითაც სამინისტრომ კლინიკებთან მიმართებაში მიდგომა შეცვალა. პერიოდი, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს მონიტორინგის სამსახური აღმოაჩენდა დარღვევებს, ხდებოდა შესაბამის ცნობების მიღება, დიდ შემთხვევაში კლინიკები ასაჩივრებდნენ და ეს პერიოდი დიდხანს იჭერდა. ჩვენ მარტიდან შემოვიღეთ ესეთ შეთანხმება, რომ განსხვავებული წესით მიუდგეთ ამათ, ჯარიმა დაექვემდებარება მაშინვე აღსრულებას და ეს უფრო მეტ მოქნილობას მიცემს ბიუჯეტს და მეტ მოტივაციას კლინიკებს, რომ ის მარტივი წესები დოკუმენტის წარმოების დაიცვა. ნიშნულოვანი პროგრესი. ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა დასაშვებ ნორმებში, ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი აცხადებს. მისი თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების არც ერთ ფედერალურ უწყებას ქართული პროდუქცია არ აუკრძალავს, ამიტომ რა გახდა ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ ქართული სანელებლების გაფრთხილების მიზეზი, სამინისტრო ამ საკითხზე დამატებით მუშაობს. ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა არის დასაშვებ ნორმებში, შესაბამისად ქართული პროდუქტის საიმედოა და სანდოა და ამაზე სრული პასუხისმგებლობით გესაუბრებით. ის უწყებები, რომლებიც ჩვენთან ძალიან კარგ კომუნიკაციაში არიან, არ გძალავენ ქართულ პროდუქციას. შესაბამისად ერთეული ფაქტები, რომელიც დაფიქსირდა, რა თქმა უნდა საჭიროებს დამატებით შესწავლას, იმისთვის რომ დავადგინოთ თუ რა იყო პრობლემის მიზეზი. ამისთვის ჩვენ პროაქტიულად მუშაობთ სწორედ ამ კონკრეტულ განყოფილებასთან, რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ. თავრობა ნატურალური წვენებისა და სპირტიანი სასმელების რეგლამენტირებას აპირებს, ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, ნატურალური წვენების რეგლამენტირების მოთხოვნა ბიზნესიდან წამოვიდა და საკითხზე სამინისტრო მუშაობს. რაც შეეხება სპირტიანი სასმელების რეგლამენტს, მინისტრის განმარტებით საქართველოში აქამდე არ ხდებოდა ისეთი პროდუქციის წარმოება, როგორიცაა ჯინი და ვისკი. შესაბამისად, აც რეგლამენტის საჭიროება იყო. შეგახსენებთ, რომ რამოდენიმე თვის წინ მინისტრი ამბობდა, რომ წვენების რეგლამენტზე მუშაობის დაწყება არ იგეგმებოდა. ა
არის რამდენიმე ტიპის რეგლამენტი და საჭიროება არის საჭიროება ადგილობრივ ბაზარზე მომხმარებლების უფლებების დაცვისთვის ან ისე ბიზნესის ინტერესების დაცვისთვის იმიტომ რომ სამართლიანი იყოს კონკურენცია და სწორედ ეს იყო მოთხოვნილი ბიზნეს წრეებიდან ძირითადი მწარმოებლების მხრიდან აქედან გამომდინარე ჩვენ ეს რეგლამენტი შევმუშავეთ ანუ პროექტი სამინისტროში უკვე სრულდება მალე მოხდება მისი საჯარო განხილვა საინვესტიციო საბჭოს ყველა წევრი გაგებით მოეკიდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას უცხოელებზე მიწების მიყიდის აკრძალვის შესახებ. ასე უპასუხა სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა საქმის კურსის შეკითხვას ახალ რეგულაციასთან დაკავშირებით, რომელზეც საერთაშორისო ინვესტორებმა ინვესტორთა საბჭოზე გარკვეული პრეტენზიები გამოთქვეს, როგორც მინისტრი ამბობს, ინვესტორთა საბჭოს თავადაც ესწრებოდა და ფიქრობს, რომ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების აგრობიზნესების დაფინანსების პრობლემა არ შეექმნებათ. მინისტრი ამბობს, რომ ამ საკითხზე კონსულტაცია ბანკების ასოციაციასთან და ინვესტორებთან გრძელდება. აბსოლუტური უმრავლესობა ფაქტობრივად ყველა წევრი საინვესტიციო საბჭოს გაგებით მოეკიდა სახელმწიფო მთავრობის გადაწყვეტილებას, როცა მათ მიიღეს მეტი ინფორმაცია ჩვენი მხრიდან, აქ იყო კონკრეტული ტექნიკური კითხვები, კერძო ის თუ ბანკში ჩადებული გირაო რამდენი ხანი შეიძლება შეინარჩუნოს ბანკმა, რომლის მფლობელობა შეიძლება იყოს საერთაშორისო და ვიცით რომ უმრავლესი ბანკი კოტირებულია საერთაშორისო საფონდო ბაზრებზე და მათი მფლობელობა შეიძლება სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები თუ იურიდიული პირები იყვნენ. აქედან გამომდინარე ეს არის ტექნიკური საკითხები, რომლებზეც ჩვენ მოქმედები ვართ, ღია ვართ, რომ ვიმსჯელოთ დარგთან, ბანკების ასოციაციასთან, ბიზნეს წრეებთან ერთად, იგივე ინვესტორებთან და საინვესტიციო საბჭოს წევრებთან. პრინციპში ჩვენ დავაწყეთ ჩვენი პოზიცია და მათ ეს გასაგები იყო. ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შესვლაზე უარი სამთოში საქართველოს 156 მოქალაქეს ეთქვა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საზღვრის გადაკვეთის უფლებას საქართველოს აღნიშნულ მოქალაქეებს 28 მარტიდან 2 ივლისის ჩათვლით არ მიეცათ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ ეტაპზე არაკონკრეტებენ, რამდენმა ადამიანმა ისარგებლა ევროკავშირთან უვიზო რეჟიმით და რამდენი ადამიანი დაბრუნდა ქვეყანაში 80 დღიანი წესების დაცვით. საქართველოს შენგენის ზონის ქვეყნებთან უვიზო რეჟიმით 2017 წლის 28 მარტიდან სარგებლობს საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირის წევრ 27 სახელმწიფოში და რამდენიმე არაწევრ ქვეყანაში შესვლა და 90 დღით დარჩენა ვიზის გარეშე შეუძლიათ. 2017 წლის იანვარ-ივნისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 4 მილიარდ 822 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 13.5%-ით მეტი. აქედან ექსპორტი იყო 1 მილიარდ 224 მილიონი დოლარი, ანუ 31.1%-ით მეტი, ვიდრე წინა წლის ანგარიშო პერიოდში. რაც შეეხება იმპორტს, ექვსთვეში საქართველოში 3 მილიარდ 588 მილიონი დოლარი საქონელი იქნა იმპორტირებული, რაც 8.8%-ით აღემატება შესაბამისი პერიოდის იმპორტს. საქართველოს საგარეო ვაჭრობაში ჩამოყალიბებულ ზოგად ტენდენციებს აქსტატის მონაცემებზე დახნობით თელარ გელანტია გაიცნო და ის ახლა ეთერში გვერდება. თელარა, საღამომშვიდობის. გისმენთ. დიახ, ბექა, როგორც უკვე აღნიშნე, იანვარ-ივნისში 30%-ითა გაზრდილი საქართველოდან ექსპორტირებული საქონლის ღირებულება. გრაფიკაზეც ხედავთ, რომ მიმდინარე წლის დასაწყისიდან, როგორც თვეების მიხედვით, ისე წინა წლის ანალოგიურ თვეებთან შედარებით, გვაქვს მზარდი ტენდენცია, რაც ბუნებრივია, კარგია, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ჯერჯერობით ჩვენი ექსპორტის მოცულობა ვერ დაუბრუნდა 2014 წლის დონეს. ეკრანზეც ჩანს, რომ მაშინ 6 თვეში 1.4 მილიარდი დოლარი იყო ექსპორტი, 2017 წლის 6 თვეში კი 1.294 მილიონია. საინტერესოა სავაჭრო ბრუნვის არეალიც. იანვარ-ივნისში თითქმის 11%-ითა გაზრდილი ევროკავშირთან სავაჭრო ბრუნვა, ხოლო DCT-ს ქვეყნებთან 34.4%-ით. რიცხვებში კი ევროკავშირთან ბრუნვამ შეადგინა 1.303 მილიონი, ხოლო DCT-ს ქვეყნებში კი 1.529 მილიონი დოლარი. მაგრამ როგორი ამხრივ ექსპორტის სტრუქტურა? საქართველოს ექსპორტში ევროკავშირის ქვეყნების წილი 24%-ამდეა, DCT-ს ქვეყნების წილი კი 38.4%-ია. სანგარიშო პერიოდში ევროკავშირის ქვეყნებში დაახლოებით 295 მილიონი დოლარი საქონელი იქნა ექსპორტირებული, ზრდა 30%-ზე მეტია. თუმცა ის ჯერ კიდევ ჩამორჩება DCT-ში ექსპორტის მოცულობას, რომელმაც იანვარ
იანვარში შეადგინა 474 მილიონი დოლარი, ანუ 61% მეტი ვიდრე შარშან. რაც შეეხება იმპორტში წილებს, როგორც გრაფიკაზე ხედავთ, ევროკავშირის და დსთ-ს ქვეყნებიდან იმპორტი თითქმის გაუტოლდა ერთმანეთს და 28-29% ფარგლებში მერყეობს. ახლა რა გაგაცვეთინებ, ქვეყნების მიხედვით როგორც გამოიყურება საქართველოს მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ათეული. საქსტატი აჩვენებს, რომ ნომერ 1-ი სავაჭრო პარტნიორი ექსპორტში რუსეთია. სანგარიშო პერიოდში იქ 183 მილიონი დოლარის ექსპორტი განხორციელდა საქართველოსდან. მეორე და მესამე პოზიციებზეა თურქეთი და ჩინეთი, ხუთეულს კი მეზობელი სომხეთი და აზერბაიჯანი ამთავრებენ. რაც შეეხება იმპორტს ამ ჭრილში, თურქეთია მთავარი იმპორტიორი, პირველიდან მეორე პოზიციაზე გადაინაცვლა რუსეთმა. ჩინეთი ისევ მესამე ადგილზეა, მეოთხე და მეხუთე პოზიციებზე კი აზერბაიჯანი და გერმანია. და კიდევ ერთ თელარა, როგორია სასაქონლო ჯგუფების სტრუქტურა, როგორც ექსპორტში, ასევე იმპორტში? ამ ჭრილში დიდი ცვლილებები პრინციპში არ არის, რადგან ჩვენი საექსპორტო სასაქონლო ჯგუფები არც ისე მრავალფეროვანია. მოკლედ, ხუთეულის სათავეშია სპილენძის მადნები და კონცენტრატები 216 მილიონი დოლარით. შემდეგ მოდის ფეროშენადნობები, რომლის ექსპორტი ფაქტობრივად გაორმაგებულია წინა წელთან შედარებით. მესამე და მეოთხე პოზიციებზე ამ მსუბუქი ავტომობილები და ღვინო. ხუთეულს კი, როგორც ეკრანზე ხედავთ, სამკურნალო საშუალებები ამთავრებენ 67 მილიონი დოლარით. რაც შეეხება იმპორტის სტრუქტურას, იანვარ-ივნისში 285 მილიონი დოლარი გავიდა ქვეყნიდან ნავთობის და ნავთობპროდუქტების იმპორტისთვის. საიმპორტო სამეულშია მსუბუქი ავტომობილები და ნავთობის აირები, მეოთხე და მეხუთე პოზიციებზე კი ნახშირწყალბადები და სპილენძის მადნები და კონცენტრატებია. რომ შევაჯამოთ, 2017 წლის პირველ ნახევარში ექსპორტში აშკარად დადებითი ტენდენციებია, მაგრამ ალბათ გარკვეულ რისკებს შეიცავს ის, რომ ნომერ 1-ი საექსპორტო პარტნიორი რუსეთი გახდა. ბექა, მადლობა. თელარა, თელარა გელანტია საუბრობდა საქმის კურსში. განაგზავნოთ გადაცემას. რეგულაციები ბევრად წაადგებოდა სოფლის მეურნეობას, ვიდრე ცალსახად აგრძელო. ასე უპასუხა ბანკების ასოციაციის პრეზიდენტმა ზურაბ გვასალიამ საქმის კურსის კითხვას, რომელიც უცხოელებისთვის საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისფლობის შესაძლო აგრძელოს შეეხება. ის აცხადებს, რომ ბიზნესი რეგულაციის და მისი ორგანულ კანონში გაწერის მომხრე იყო და არა ხისტი აგრძელვის. ზურაბ გვასალიას აზრით, აგრძელო ნეგატიურად აისახება სახელმწიფო პროგრამების მიმდინარეობაზე საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი მიწის როგორც აქტივის ღირებულების შემცირებას პროგნოზირებს. ინფორმაციისთვის, 2 მოსმენით მიღებული კონსტიტუციის პროექტის მიხედვით უცხოელ საქართველოში მიწისფლობის უფლება არ ექნება. ამასთან, კონსტიტუციის მიღებამდე პარლამენტმა უცხოელებზე მიწის მიყიდვაზე მორიგი მორატორიუმი გამოაცხადა. თქვენ როგორც იქნა ნელა-ნელა დაიწყო აწევა საკრედიტო პორტფელმა საბანკო სექტორში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი აგრძელვა ამას დაამხურჭებს და ბუნებრივი არის სერიოზულ პრობლემას შეუქმნის თავად სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ თუნდაც ქართველ ფერმერებს და ჩვეულებრივ გლეხებს. ვინაიდან როდესაც ხდება მსგავსი აგრძელვები და შეზღუდვები არის, სერიოზულად იმოქმედებს ეს როგორც უცხოელ ინვესტორებზე და ბუნებრივი არის ეს უცხოური ინვესტიციების გარეშე სოფლის მეურნეობის განვითარება ძალიან რთულია. სულ 5% არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები გაყიდული და აქედან 1% არის მხოლოდ უცხოელების მიერ ნაყიდი. ისე რომ ეს არ არის ისეთი საშიშროება, რომელიც დაუშვათ მთლიანად სასოფლო სამეურნეო მიწების როგორც გაცხადდა რომ უცხოელების ხელში უნდა მოხდეს, ნამდვილად ესე არ არის და ბუნებრივი არის აპირებს საფინანსო სექტორი პრემიერთა მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან ამ თემაზე საუბარს აქტიურად. ბუნებრივია, ჩვენ არაერთხელ გვითხრა, გამოგვიხატავს ჩვენი პოზიცია და მომავალშიაც როდესაც გვექნება საშუალება, მაგრამ სირთულეს წარმოადგენს ის, როდესაც კონსტიტუციური ჩანაწერია, მას ასევე კონსტიტუციის უმრავლესობა, კონსტიტუციური უმრავლესობა ჭირდება კორექტივების შეტანა. საქართველოს პოსტის შესახებ კანონის გადამუშავებული პროექტი, რომელზეც მუშაობა 2014 წლიდან მიმდინარეობს, სავარაუდოდ 10 დღეში გახდება საჯარო. ამის შესახებ საქმის კურს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩერქეზიშვილმა განუცხადა. მისი თქმით, დოკუმენტზე უცხოელ ექსპერტებთან ერთად მუშაობენ. მინისტრის მოადგილემ დეტალებზე საუბრისგან თავი შეეკავა, მაგრამ აღნიშნა, რომ ძირითად პრინციპზე ყველა მხარე უნდა შეთანხმდეს, ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების საშუალება, განაცხადა გიორგი ჩერქეზიშვილმა, რომლის ინფორმაციით კანონ პროექტის განხილვა პარლამენტის საშემო გომოს სესიაზე დაიწყება. ახლობით 10 დღეში ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ გავასაჯაროთ აი ეს შეჯერებული ვარიანტი. რეალურად არის გათვალისწინებული ის შენიშვნები, რეალურად არის ყველა ის ევროდირექტივა ასახული და ცოტა წინ არ გავუსწრებ მოვლენებს და გონია რომ ეს არის ის
კანონი, რომელიც მართლა ხელშეუწყობს როგორც დარგის განვითარებას და რომელიც შესაძლებლობას მისცემს, რომ მცირე და პატარა კომპანიებმაც დაიწყონ ბიზნესი და რაც თავარია, რომ სერვისის ხარისხი უნდა იქნას გაუმჯობესებული. ვინც ვერ შეძლებს სერვისის ხარისხის უზრუნველყოფას, რომ მისი ადგილი არ უნდა იყოს ბაზარზე. ყველა საკითხი, რა თქმა უნდა, ვერ იქნება კონსტიტუციაში, მაგრამ თავარ ძირითად პრინციპზე ყველა უნდა შევთანხმდეთ, რომ სერვისი უნდა განვითარდეს, ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების შესაძლებლობა და ამავე დროს არ უნდა იქნას დაზარალებული ჩვენი მოსახლეობის ინტერესები, რომელიც თუნდაც ერთი ადამიანი ცხოვრობს მაღალმთიან სოფელში და მას სჭირდება ინფორმაციის მიღება. ეს არის თავარი პრინციპი. თავარი პრინციპი არის ის, რომ ფოსტამ როგორც დარგმა უნდა შედოს განვითარება. ლონდონში მცხოვრები 28 წლის ქართველი ბიზნესმენი გუკა თავბერიძე სავსეს ბრენდით წვენების წარმოება საქართველოში გეგმავს, რაშიც 8 მილიონი ევროს ინვესტიციას განახორციელებს. ამის შესახებ საქმის კურს გუკა თავბერიძის ოჯახის წევრმა და ბიზნეს პარტნიორმა ნანა ყეინიშვილმა განუცხადა. მისი თქმით, ამ ეტაპზე დეტალური ბიზნეს გეგმა მუშაობდება და მშენებლობა რამდენიმე თვეში დაიწყება. ქარხანა ექსპლუატაციაში სავარაუდო წელიწად-ნახევარში შევა. მაყურებელს შევახსენებთ, რომ გუკა თავბერიძემ ნატურალური წვენების კომპანია სავსე 2013 წელს შექმნა. კომპანიის ბრუნვა 1.5 მილიონია. გუკა თავბერიძე გეგმავს მომდენო 5 წლის მანძილზე ბრუნვა 200 მილიონამდე გაზარდოს. დღეს შეფასებით 2017 წელს 2 მილიონამდე შემოსავალს ელოდება. 2018 წელს კი შემოსავალმა 5.5 მილიონი უნდა შეადგინოს. ბიზნეს პარტნიორები არიან? ხო, უცხოეთში მყოფი ქართველები, ასე ვიტყოდი. ხო და ნახოთ, ყველაფერი წინა გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ევროპაში ცნობილი კომპანია იქნება. და მან წარმოება იქნება ქართული. ქართული წარმოება იქნება. ალბათ ნატახტარში. სახელმწიფო, რომელიც სახელმწიფო პროგრამით სარგებლობს? ჯერჯერობით არა, მაგრამ მაგ შესაძლებლობასაც არ გამოვრიცხავთ, რომელ პროგრამაზეც ახლა მე ვსაუბრობ, 8 მილიონი ევროს ინვესტიცია იქნება. საქართველოს ავტორო უფლებათა ასოციაციასა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. აღნიშნული მემორანდუმი საავტორო და მომიჯნავე უფლებების სფეროში საზოგადოებრივი ცნობიერების გაზრდას, ხელოვნების მხარდაჭერას და ამ პროცესში ბიზნეს სექტორის აქტიურ ჩართულობას ისახავს მიზნად. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრები და ზოგადად ძალიან ქართული ბიზნესი ძალიან ხშირად იყენებს სხვადასხვა ტიპის სავაჭრო და სხვადასხვა ობიექტებში სხვადასხვა მომღერლების მიერ და არამარტო შესრულებულ მუსიკალურ ნაწარმოებებს. ამისათვის კომპანიები იხდიდნენ გარკვეულ საზღაურს და ამ საზღაურის ბენეფიციარი იყო საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია, რომელიც შემდგომ უკვე შესრულებულთან ამ თანხას ანაწილებდა როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. ჩვენ დღეს მოვაწერეთ ძალიან საინტერესო მემორანდუმს, ეს არის საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას შორის. მოხდა ოპტიმიზაცია ტარიფების და საბოლოო ჯამში პრინციპი და მთელი ჩვენი ამოცანა იყო რამეზე მიმართული. პირველი, რომ გასაკურველია, ჩვენ არ გავექცევით და დავიცავთ სხვა ადამიანების შრომას, სწორედ ეს არის ინტელექტუალური საკუთრების და საავტორო უფლებების დაცვა, და მეორე, ასევე გაუფრთხილდებით და ტარიფების ოპტიმიზაციის გზით მოახერხებთ ის, რომ ჩვენი კომპანიები უფრო ნაკლებ თანხას გადაიხდიან და მათ უფრო მეტი მოტივაცია ექნებათ, რომ მათ სავაჭრო ობიექტებში გაჟღერდეს სხვადასხვა სახის მუსიკალური ნაწარმოები. მოხდა გარკვეული კორექტირება და დადგინდა მასტიმულირებელი ზომები, რომელიც ბიზნეს მისცემს მეტ სტიმულს იმისთვის, რომ მეტად დაიცვან საავტორო უფლებები, და გარდა ამისა ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ, რომ არაერთი სხვა პროექტიც განვახორციელოთ, რომელიც საბოლოო ჯამში დაეხმარება საავტორო უფლების დაცვას და ჩვენს ქვეყანაში იმ პრობლემატიკის აღმოფხვრას, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს. საქმის კურსში ბიზნეს დაიჯესტის დრო, რომელსაც სალომე მეცხვარიშვილი წარმოგვიდგენს. სალომე, საღამო მშვიდობის. გისმენთ. საღამო მშვიდობის, ბექა. ქართული ღვინის ექსპორტის პოტენციალით დავისყეფ ეთერს. სოფლის მეურნეობის სამინისტრო წელს ღვინის ექსპორტის რეკორდულ მაჩვენებელს ელოდება. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა პრესკონფერენციაზე განაცხადა. ლევან დავითაშვილმა განმარტა, რომ 2017 წელს ღვინის ექსპორტი ქვეყნის საუკეთესო მაჩვენებელს 60 მილიონ ბოთლს გადაასწრებს და 70 მილიონ ბოთლამდე გაიზარდება. მინისტრის ინფორმაციით, დღეისთვის ღვინისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების სრული ღირებულება, მათ შორის ღვინის ექსპორტი, შეადგენს $122 მილიონ მეტს.
მარტვილში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა 5 მილიონ ლარს მიაღწია. ერთი წლის განმავლობაში მარტვილის კანიონი 120,000 ვიზიტორმა მოინახულა. მარტვილის ტურისტულად დატვირთულობა მუნიციპალიტეტში მნიშვნელოვნად გაზარდა საოჯახო სასტუმროების რაოდენობაც. 2016 წელს ადგილზე სულ 10 სასტუმრო ფუნქციონირებდა, დღეს მათი რიცხვი 25-ია, ასევე 1-დან 5-მდე გაიზარდა კვების ობიექტების რაოდენობა. ფოთის აეროპორტის მიმართ გაკოტრების საქმის წარმოება დასრულდა. ფოთის აეროპორტის სამეწარმეო რეესტრში რეგისტრაციის გაუქმების მიზნით განჩინება საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს უნდა გადაეგზავნოს. ფოთის აეროპორტის სახელზე 7 დასახელების სატრანსპორტო საშუალება და 7 დასახელების მოძრავი ქონება ირიცხებოდა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ მოხდა ამ ქონების შეფასება. ქონების საბაზრო ღირებულებამ შეადგინა 23,000 ლარი. ფოთის აეროპორტი სახელმწიფო საკუთრებაში გასული წლის ბოლოს გადავიდა, მანამდე კი მისი მფლობელი რასალ ხაიმა იყო. ენგურჰესის კაშხლის მიმდებარე ტერიტორია ტურისტული ზონა ხდება. კონცეფციის მიხედვით ენგურჰესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოიცავს გადასაღებ მოედნებს, საბაგირო გზას, სამეცნიერო აღმოჩენათა ცენტრს და ღია საკონცერტო სივრცეს. ასევე სანაოსნო ინფრასტრუქტურას მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტს კაშხალზე. სამშენებლო სამუშაოების საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 50 მილიონ ლარს შეადგენს, რომლის მოსაძიებლად პოტენციურ ინვესტორებთან მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. შეიძლება უცხოეთის სიახლეებს ჩინეთში WhatsApp-ი ნაწილობრივ დაიბლოკა. პროგრამის მომხმარებლის დიდი ნაწილი ვიდეო ჩანაწერს ხმოვან შეტყობინებას და ფოტოს, ზოგიერთი კი ტექსტურ შეტყობინებასაც ვეღარ აგზავნის. New York Times-ის ინფორმაციით WhatsApp-ის დაბლოკის იდეა ქვეყნის ხელმძღვანელობას ეკუთვნის. ჩინეთში WhatsApp-ის მომხმარებლები უკმაყოფილებას უკვე გამოთქვამენ. დაბლოკვა იმ დროს მოხდა, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება არჩევნებისთვის ემზადება. სოფლიოს უმსხვილესი ქვანახშირის კომპანია 37 საბადოს დახურავს. როგორც ინდურ კომპანიაში აცხადებენ, საბადოები ეკონომიკურად ღირებული აღარაა. კომპანია Coal India, რომელიც ინდოეთის ნახშირის დაახლოებით 82%-ს აწარმოებს, აცხადებს, რომ საბადოები ექსპლუატაციიდან 2018 წლის მარტში გამოვა. სახელმწიფო ობიექტების 9%-ის დახურვით დაახლოებით 98 მილიონი ბრიტანული ფუნტი დაიზოგება. სოფლიოში ცნობილი მოტოციკლების ბრენდი Harley Davidson-ის გაყიდვები პროგნოზირებულზე მეტად შემცირდა. კომპანიის აქციების ფასმა კი 8%-ით დაიკლო მიმდინარე წლიდან. მოტოციკლეტების მწარმოებელმა განაცხადა, რომ წელს 241,000-დან 246,000 ფარგლებს შეოდებოდა გაყიდვებს, რაც დაახლოებით 20,000 ერთეულით ნაკლები იყო გასული წლის მონაცემებთან შედარებით. ზოგადად მცირდება გაყიდვები წლიდან წლამდე, მაგალითად წლების წინ კომპანიას საშუალოდ 350,000 ერთეულს ყიდიდა. ამერიკაში უცხოელების უფრო მეტ ქონებას ყიდულობენ. 2017 წლის მარტისთვის უცხოელების მიერ უძრავი ქონების შეძენის რეკორდი დამყარდა. რეალტორთა ასოციაციის ინფორმაციით გაყიდვებმა 59%-ით მოიმატა. ასოციაციის ანგარიშის მიხედვით იმიგრანტების მიერ უძრავ ქონებაში ჩადებულმა თანხებმა 153 მილიარდი დოლარი შეადგინა. ბექა, დღესთვის სულ ეს იყო ბიზნეს დაიჯესტი. ხვალამდე გემშვიდობებათ. მადლობა, სალომეს. საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის საქმის კურსი ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს 15 საათზე TV1-ზე. დროებით.